Ne-așa. Ho, îi cuțoane bine varzias, mis monazmers, gamu xabulebs, mamaos, romelis izaqis ro, nu mandanais tsori ar ari kho pirdebro shendeba sastumro, tsadia sakartveloshi ikneba daiqeba da magit rom ai irgveva sitsmide amadgelis shendeba sastumro da eseti faze ikneboda ro ais rogor sheliba sastumros ashneba, me ragats ashneba ragats ashnelebs. Nu, ai sujet, nu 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 ai sujet, Amarhmam Telikvira Dautmam Soplioši Sakartvelos popularizacijas. Soplioši ki aris puli, romlis čadeba šeidzleba kveganaši, romlis teritoriobis mnišnolovani nadzelic okupirebulia. Magram romelic mainc mimzidvelia. Romlisac aks didi istoria, es rapius tavisuplebas da ase šķirdeba mkhardadžera. Esec CNN-is šepaseba. Modelopt megabrabo. That is to say thank you to the people of Georgia, the people of... Ai ასეთია CNN-ის ვერ დანახული საქართველო. Აქ რეპორტაჟშიც მოისმინეთ, რომ CNN-ის გადაცემა აი-ლისტის რედაქცია საქართველოსი ბაჰრეინის და საფრანგეთის შემდეგ დაინტერესდა. ბაჰრეინი ნავთობით მდიდარი და ეკონომიკური თავისუფლებით რეგიონში დაწინაურებული არაბული სახელმწიფოა, რომელშიც ბოლო წლებში საინვესტიციო ბუმია. საფრანგეთი კი CNN-მა მსოფლიოში ყველა მაჩვენებლი საცხოვრებლად საუკეთესო ქვეყნად მიიჩნია. Ასეთი მიღწევებიდან საქართველო ჯერ ძალიან შორს არის, მაგრამ აი-ლისტის რიგში იგი მაინც მესამე აღმოჩნდა. Ratom da interesa da raipova patara ganutvarebat sakartvelosi CNN-is gamostilma korespondentba Jim Clancy-m. Amis shesakheb chven mas gamgzavrebande ramdenime saatit adres shevqtit da vkitkhet. Baton Clancy, gmadlobt rom gamozebnet dro chventan shesakhvetrat. Great to be with you, Nadia. Thank you very much. If somebody told me, for example, Asi 10 წლის წინ ვინმეს რომ მეთქვა CNN-ის საქართველოს დადებითი კუთხით გააშუქებსო, მერწმუნეთ ეს ნელა დასაჯერებელი იქნებოდა ყველასთვის. I'm sure for most Georgians. Why რატომ დაინტერესდა CNN-ი ასეთი პატარა პოსტსაბჭოთა განვითარებადი ქვეყნით? Country has become interest of for CNN. Well, I think it's pretty obvious that ვფიქრობ, რომ ამ ქვეყანაში აშკარა სერიოზული ცვლილებები განხორციელდა. ძალიან ბევრი ინვესტიცია და მშენებლობა მიმდინარეობს. მთელი ქვეყნის მასშტაბით მიდის მოდერნიზაცია. კორუფციის მაჩვენებელი ძალიან გაუმჯობესდა. შემცირდა სიღარიბე. როცა ვხედავ პროგრესის და სტაბილიზაციის ასეთ ტემპს, თან თუ გავითვალისწინებთ კონტექსტს, რომ სულ რაღაც ორი წლის წინ საქართველოს რუსეთთან საზარელი ომი ჰქონდა, ომი რომელმაც სერიოზული დესტაბილიზაცია შექმნა რეგიონში, ამ ფონზე ცვლილებები ძალიან სწრაფად მიმდინარეობს. ეს ქვეყანა საინტერესოა ბუნების სილამაზით, რესურსებით და საზოგადოებრივი ინოვაციებით. ამიტომაც საქართველო კარგი კანდიდატია აი-ლისტისთვის და ამიტომაც გადავწყვიტეთ აქ ჩამოსვლა. ბატონო კლენცი, იოლად წარმოსადგენია, რამხელა სამუშაო ჩაატარეთ წინასწარ. გვითხარით, მართლა იპოვეთ საქართველოში ის, რასაც ელოდით. ხომ არ გამოიწვია რამემ იმედგაცრუება? Well, you know, I think we're still disappointed. რა თქმა უნდა, იმედგაცრუებაც არის, რადგან ისევ ნახე ადგილები, სადაც ხალხი ძალიან ღარიბად ცხოვრობს. ისევ არიან იძულებით გადაადგილებულები, რომლებიც ვერ ბრუნდებიან საკუთარ სახლებში. ეს პრობლემები მარტო დიპლომატიურ დონეზე ვერ გადაწყდება, ამაში მონაწილეობა საზოგადოებამაც უნდა მიიღოს. მით უმეტეს, რომ საქართველოს აქვს ისტორია და კულტურა, რომელთაც შეუძლია რომ იამაყოს. ამ ქვეყანამ ძალიან ბევრს გაუძლო. ახლა როდესაც რამდენიმე წლის შემდეგ მე ისევ აქ ვარ და ამდენ ცვლილებას ვხედავ, ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ. მე მომწონს აკოფნა სტუმარ მასპინძლობა და აი-ლისტის საქართველოში მომზადება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში მიმდინარე პოზიტიურ ცვლილებებზე თელმა მსოფლიო მიცოდეს. მსოფლიო კი ძალიან დიდია. Mr. Clance, Georgia has become a member of the საქართველო უკვე გახდა იმ საპატიო კლუბის წევრი, რომელსაც აი-ლისტი ქვია და რომელსაც სხვა წევრები წყავს. როგორ აფასებთ საქართველოს განვითარების შანსებს ამ კლუბის სხვა წევრ სახელმწიფოებთან შედარებით? Well, it's pretty difficult to, you know, depends on what other countries. თულია შედარება, მაგრამ თავარი ისაა, რომ საქართველოს აქვს სრულიად ნათელი ამოცანა. უნდა გაგძელოს სხვა მეტი გახსნილობისკენ და მერწმუნეთ, რომ უფრო მეტ ადამიანს მოუნდება აქ ჩამოსვლა და ფულის ჩადება.
Kidev unda gaumjobestes medis tavisupleba da khelmisatsdomoba politikuri partiebistvis. Unda gagzildes korruptsiastan brzola da sazogadoebis ganatlebis donis amagleba. Tumtsa fikrob rom moulenebis soret amimartulebit vitardeba. Magalitad tu shevadarebt mezobel sakhmtsipoebs tunda tskhirgizets ashkaraa rom sakartvelo gatsilebis tsin tsavida. Es qolaperi rogorc khelisuplebis ise sazogadoebis damsakhurebaa da chemze dit shtabechdilebas tovebs. Olgan საქართველოში დაწყებული შავი ზღვის სანაპიროდან თბილისით დამთავრებული და შეხვდი ადამიანებს, რომლებმაც თამამად განაცხადეს, რომ თავიანთი იდეებით და კრეატიულობით შეაქვთ წვლილი ქვეყნის განვითარებაში. თქვენ ბრძანეთ, რომ პირველად არ იმყოფებით საქართველოში. პირადად თქვენ რა გიბლავთ ან პირიქით რა არ მოგწონთ აქ? I like the flavor of the old. მე მიყვარს ძველი თბილისის სურნელი, მომწონს ისტორია, უძველესი ციხესიმაგრეები, გამოქვაბულები, სამზარეულო და ღვინო, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ხალხია, რადგან ყველაფერი რჩება უცვლელი, აი ხალხი კი ავათო კარგად ქმნის ისტორიას. საზოგადოება იცვლება. ამ ვიზიტისას ასევე აღმოაჩინე ქართული ლიტერატურა, ენა, დამწერლობა. ეროვნულ არქივებში ნანახი უძველესი წიგნები დაწყებული მეხუთე საუკუნიდან მეცხრამეტე საუკუნემდე, თემების მრავალფეროვნებით, რელიგიიდან ასტროლოგიამდე. რაც მთავარია, შოთა რუსთაველი, რომელიც არაჩვეულებრივია. მერწმუნეთ, მსოფლიოში ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ საქართველოს თავისი ენა და დამწერლობა აქვს. საქართველოს ბევრი არ იცნობს და ჩვენ გსურს გაუზიაროთ მსოფლიოს ის, რაც აქ ნახეთ. აპირებთ კიდევ გააშუქოთ საქართველოს დაკავშირებული მოვლენები. რა გეგმები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ასე უცებ, ახალს არაფერს ვაპირებთ. პირველ რიგში უნდა მოამზადოთ 30 წუთიანი გადაცემა, რომელიც სრულად ასახავს ჩვენს დამუშევარს. იცით, ძალიან ბევრ ადამიანს არ სურს CNN-ზე გამოჩენა, რადგან 99% შემთხვევებში ჩვენ ვაჩვენებთ ცუდ ახალ ამბებს. რასიზამ, ცუდი ამბები ქმნიან ახალ ამბებს დღეს. აი ლისტის საქმე კი ის არის, რომ მაყურებელს ახალი კუთხით შესთავაზოს ის, რაც სხვა დროს მხოლოდ ახალ ამბებში უნახავთ. თქვენმა პრემიერ-მინისტრმაც მითხრა, რომ ზოგჯერ ვლოცულობ CNN-ის ახალ ამბებში არ მოხვდეთ, რადგან ეს ნიშნავს, რომ რაღაც ცუდი ხდება ქვეყანაშიო. ჩვენ კი განტურთვას ვთავაზობთ კულტურაზე, ისტორიაზე, მიღწევებზე ყურადღების გამახვილებით. მე გულწრფელად გისურვებთ, რომ საქართველოდან მხოლოდ კარგი ამბები გაგოგოს, რადგან აშკარაა, რომ უკვე ძალიან გრძელი გზა გაქვთ გავლილი. და მე ვიმედოვნებ, რომ თუ ისევ მომიწევს საქართველოში ამბების გაშუქება, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ კარგი ამბები. It's a good story when it comes and we cover it again. Thank you very much. ერთია რა დაინახა CNN-მა.